პანდემიურ პერიოდში საქართველოში ისევე როგორც მთელ მსოფლიოში მოსახლეობა არაპირველადი დანიშნულების საგნების შეძენისგან თავს იკავებს. ამის მიზეზი გაუფასურებული ლარი, ოჯახების შემცირებული შემოსავალი და არაპროგნოზირებადი მომავალია. ყოველდღიურად ფასები სხვადასხვა პროდუქციაზე უმნიშვნელოდ, თუმცა მაინც მატულობს. ეს ცვლილება კი იმპორტირებულ პროდუქციაზე განსაკუთრებით თვალსაჩინოა. იმის მიუხედავად, რომ ქართულ ბაზარზე საოჯახო და საყოფაცხოვრებო ტექნიკა იმპორტირებულია, ბოლო თვეებში ფასნამატი დიდად არ შეინიშნება. ბიზნეს ოპერატორები ამის მიზეზად არსებული მდგომარეობის გათვალისწინებით მომხმარებლების მიმართ ლოიალობას ასახელებენ. ვარნა არის, შემცირება არის მაღაზიებში, გაფედებში, მაგრამ ავგუსტო, სექტემბერი უფრო კარგად დამთავრდა ვიდრე წინა თვეები. მოთხოვნა შემცირდა რაცა პერიოდი, ამის გამო კარგი აქციები გავაკეთეთ, ფასსაკლებები გავაკეთეთ, ფასები დავარედო კიდეთ. ტექნიკის მწარმოებელი კომპანიების თითქმის სრულ უმრავლესობაზე COVID-19-ის გამო დაწესებული каранტინის დროს გარკვეულმა ცვლილებებმა და რეგულაციებმა ცხადია გავლენა იქონია. ცვლილი და მსხვილი ტექნიკის მიმართ მომხმარებლების მოთხოვნა თითქმის სამთვიანი პაუზის შემდეგ აღდგა ისიც კონკრეტულ პროდუქციაზე. COVID-მა როგორც ყველა ქვეყანაში, ჩვენ ქვეყანაშიც რა თქმა უნდა თავისი კვალი დატოვა. ეს ეხება როგორც გაყიდვებს, ეს ზოგადად ფლიანობაში ადამიანების მიდგომას, ადამიანების ქცევას. ეს ქცევა აისახა ჩვენთან მიმართებაშიც, გაყიდვების კუთხით. პირველში წრული ტექნიკის მოთხოვნაც გაიზარდა, რეგიონებში ძალიან იმართა ყველანაირი მოთხოვნა, როგორც წრულმა ტექნიკამ, ასე მსხვილმა ტექნიკამ. კომპანიებში აცხადებენ, რომ სამთვიანი ეგრეთ წოდებული ლოკდაუნის დროს მათი უმეტესობა ონლაინ გაყიდვებზე გადავიდა, თუმცა ძირითადად უშედეგოდ. ამბობენ იმასაც, რომ უშუალოდ COVID-19-ის კრიზისულ პერიოდში გაყიდვების შემცირების მიუხედავად ფილიალები არ დაუყურავთ, საკადრო ცვლილებები არ განხორციელებულა და პანდემია ნეგატიურად არც ტექნიკის მაღაზიებში დასაქმებულთა ყოველთვიურ შემოსავალზე ასახულა. არც თანამშრომლები არ გაგუშია პანდემიის მიზნით, არც მაღაზია არ დაეხურა. ძალიან კარგი თანამსტაფი ყავს, ძალიან კარგი თანამშრომლები ყავს, რომელიც ძალიან კარგად უხსნიან ბეკოს პროდუქციის მონაცემებს მომხმარებლებზე და მომხმარებლის მოთხოვნის მიხედვით ურჩევენ პროდუქციას. რა თქმა უნდა, ამ მხრივ კლიენტის მომხმარებლის კმაყოფილი რჩება. და საკადრო ცვლილებები ჩვენთან არ ყოფილა მთლიანად კომპანიაში. ერთ თანამშრომელიც არ წასულა და არ დაგვიკარგავს. მაქსიმალურად უწყობდით ხელს და დისტანციური მუშაობის დროს სწორედ ჩვენი თანამშრომლები იყვნენ, რომლებიც გვეხმარებოდნენ. მაქსიმალურად სწორად გაგრძელებულიყო თვითონ ეს პროცესი. ამ მხრივადაც მდგომარეობა არ შეცვლილა. ჩვენს თანამშრომლებს იგივე დარჩათ ხელფასები. საინტერესოა ისიც, რომ ზაფხულის დასაწყისში მოთხოვნა ძირითადად წვრილ საოჯახო ტექნიკაზე რეგიონებიდანაც გაიზარდა. ამის მიზეზად კი საგანგებო მდგომარეობის პერიოდში მოსახლეობის თბილისიდან რეგიონებში გადასვლა სახელდება. კომპანიები მომხმარებლებს პროდუქციაზე ფასდაკლების არაერთ აქციას სთავაზობენ, თუმცა გაყიდვების მხრივ მოწინავე ადგილებს კვლავ შედარებით დაბალფასიანი პროდუქცია იკავებს. რა თქმა უნდა, 2019 წლის აგვისტოსთან შედარებით 2020 წლის აგვისტოს სიტუაცია განსხვავდება გაყიდვების მიხედვით. ძირითად შემთხვევაში მოთხოვნაში რჩება MacBook-ი და iPad-ი, რომლებიც ძალიან კომფორტულია როგორც საოფისე, ასევე სახლის პირობებშიც, ვინაიდან COVID-ის გამო მოსახლეობის უმეტესი ნაწილი დისტანციურ მუშაობაზე და სწავლებაზე გადავიდა. განვადებაზე მოთხოვნა ისევ ჩვეულებრივ გრძელდება. ამას უნდა მიექცეს ყურადღება, რაც შეიძლება მაქსიმალურად მოხდეს ამ ვირუსის გავრცელების თავიდან აცილება, რომ ეს ჩვენ არ როგორც ჩვენ, ასევე ყველა მეწარმეს, ესე ვთქვათ, ბიზნესმენს და იმ ქსელებს, რომლებიც დღეს ძალიან დიდ ნაკაც ინახავენ, ესე ვთქვათ, პერსონალს ინახავენ და ანუ არ წყვეტენ ფუნქციონირებას, ეს მათთვის პირველ რიგში მათთვის მხარდაჭერა და შემდგომში კიდე მომხმარებლების, რომლებიც ვთქვათ, აქვთ სურვილი და უბრალოდ არ აქვთ იმის შესაძლებლობა, რომ მივიდნენ შეიძინონ. იმპორტირებულ პროდუქციაზე მზარდი ფასების მიუხედავად, ტექნიკის მაღაზიების ბიზნეს ოპერატორები ცდილობენ პროდუქციის ღირებულება არ შეცვალონ. თუმცა ლარის მზარდი გაუფასურების ფონზე უცნობია არსებული მდგომარეობა რამდენ ხანს გასტანს.